გამარჯვება ბიემდის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. Rau Weinberli 2021-ზე 12 ქართული მარნის ღვინის ნიმუშების ჩატანა ვერ მოესწრო, კერძოდ 28 ნოემბერს გერმანიის დედაქალაქ ბერლინში ღვინის საერთაშორისო გამოფენა ჩატარდა, რომელსაც 20-მდე ქვეყნის მეღვინე მონაწილეობდა, მათ შორის ქართული პროდუქციაც უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი. გამოფენაზე საქართველოდან 12 მცირე მარანი გაემგზავრა, რომელთაც ადგილზე საკუთარი პროდუქციის პრეზენტაცია უნდა გაემართა. თუმცა გამოფენა პრაქტიკულად ქართული ღვინის გარეშე ჩაიარა, საქმე ისაა, რომ ღვინის ბერლინში ჩატანა ვერ მოესწრო. უფრო კონკრეტულად კი აღნიშნული გამოფენის ორგანიზებაში საქართველოდან ღვინის ეროვნული სააგენტო იყო ჩართული. უწყებაში BMG-ს განუცხადეს, რომ მათი მხრიდან ყველაფერი შესრულდა, თუმცა ტვირთი გერმანიის საბაჟოზე მათგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო შეფერხდა. სამწუხაროდ მსგავს შემთხვევები არაა გამორიცხული, აცხადებენ ღვინის ეროვნულ სააგენტოში. ამასთან BMG დაინტერესდა, რა თანხა დაიხარჯა სახელმწიფოს მხრიდან ბიუჯეტიდან გამოფენაში მონაწილეობისთვის, რაზეც განგვიცხადეს, რომ მსგავს საკითხებთან დაკავშირებით საჯარო ინფორმაცია უნდა გამოვითხოვოთ. ხვალიდან ქვეყანაში მეგრე წოდებული მწვანე ბარათის სისტემა ამოქმედდება, შედეგად მომხმარებელს მხოლოდ მწვანე სტატუსის ქონის შემთხვევაში შეეძლება სხვადასხვა ობიექტებში შესვლა, მათ შორის სასტუმროებსა და კვების ობიექტებში. სავაჭრო ცენტრებში შესვლის მომხმარებელი მწვანე პასპორტის გარეშე მოახერხებენ, თუმცა მოლში არსებულ კვების და გასართობ დაწესებულებებს შესვლისთვის მწვანე პასპორტი აუცილებელია. ასევე მწვანე სტატუსის ქონა არ არის სავალდებულო 18 წლამდე პირთათვის. მწვანე სტატუსის მქონე პირია სრულად ვაქცინირებული ადამიანი, ასევე 72 საათიანი ვალიდურობის ნეგატიური პასუხის PCR ტესტის მქონე, ასევე 24 საათიანი ვალიდურობის ნეგატიური პასუხის ანტიგენ სწრაფი ტესტის მქონე პირი და ასევე COVID გადატანილი მოქალაქეები. ტაქსიში თამბაქოს მოწევა იკრძალება, თამბაქოს მოწევა იკრძალება ავტომობილში, თუ კი ავტომობილით არასრულ წლოვნის გადაყვანა ხდება. თამბაქოს მოწევის აკრძალვა ისეთ სატრანსპორტო საშუალებაზეც გავრცელდება, როგორიცაა კატერი. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი პარლამენტშია წარდგენილი. ამ მიმართულებით შემოდის ადმინისტრაციული ჯარიმები, კერძოდ 200 ლარი იქნება ჯარიმა ტაქსიში ან კატერში, ასევე საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოწევისთვის. ამასთან წესდება 50 ლარიანი ჯარიმა მძღოლის მიერ თამბაქოს მოწევისთვის ავტომობილში, რომელსაც მანქანაში არასრულწლოვანი ბავშვი იმყოფება. რაც შეეხება ცვლილებების ამოქმედების თარიღს, როგორც პროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნული, კანონპროექტის ძირითადი ნაწილი ამოქმედდება 2022 წლის 1 იანვრიდან. რა აფერხებს ენერგეტიკულ ბირჟაზე ელექტროენერგიით ვაჭრობის დაწყებას? ეს პროცესი უკვე მეორედ გადავადდა, ამჯერად მომდენო წლის მარტამდე. საქმის კურსი დაინტერესდა, როგორია ელექტროსადგურების მზაობა, თავიანთი გენერაცია ამ პლატფორმაზე გაყიდონ. როგორც ირკვევა, ჯერ კიდევ ბევრი საკითხი, რაც კერძო სექტორს აფერხებს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მათთვის გასაყიდი ელექტროენერგიის ფასის პროგნოზია, რასაც ამ ეტაპზე ვერ აკეთებენ. ბიზნეს სექტორს დავით ჯალაღონია მოუსმინა და ახლა პირდაპირ შეგვერთება. დავით, მოგესალმები, გისმით. მოგესალმები. შეიძლება ითქვას, კერძო სექტორი ერთხმად ეთანხმება ბირჟაზე ვაჭრობის გადავადებას, რადგან როგორც აღმოჩნდა, მათ ჯერ კიდევ ბევრი კითხვა აქვთ და პასუხებს სავაჭრო პროცესის დაწყებამდე რამდენად მიიღებენ, ესაც უცნობია. მაგალითად, ელექტროსადგურების მფლობელებს აინტერესებთ დაახლოებით რა ფასად გაყიდიან ბირჟაზე ელექტროენერგიას, ასევე რიგ შემთხვევაში რთულია პროგნოზის გაკეთება, რა მოცულობის გენერაცია ექნება ამა თუ იმ სადგურს. ამ თემაზე ჩვენ ბიზნეს ასოციაციის ასევე მზის ელექტროსადგურებზე მომუშავე კომპანიის პოზიცია მოვისმინეთ. ამ ახალ მოდელში გაურკვეველია ჰიდროელექტროსადგურმა რა მოდელით უნდა მოახდინონ ტარიფის წარდგენა და რა მოდელით უნდა მოახდინონ შეთავაზება ფასების. გაურკვეველია ჩამკეტი ფასი რა იქნება ზამთრის თვეებში, როცა იმპორტი და თქო ელექტროსადგურები გვაქვს, იმიტომ რომ თქო ელექტროსადგურები მუშაობენ სუბსიდირებულ გაზზე და მათი ფასი ავტომატურად არის სუბსიდირებულად იაფი. ზაფხულის თვეებში გაუგებარია რა იქნება ჩამკეტი ფასი და ხო არ ნიშნავს ეს, რომ ელექტროენერგიის ფასი თუ დაჯდება 9 ცენტი, ყველა არსებული პროექტი შეიძლება გაჩერდეს. ბიჟაზე როგორ ივაჭრებს მზის ელექტროსადგური, ეს არის ამ ეტაპისთვის ბუნდოვანი, იმიტომ რომ ჩვენ წინასწარ ძალიან რთულად შეგვიძლია რომ გავაკეთოთ პროგნოზირება გენერაციის, ანუ რა იქნება მზის ელექტროსადგურის გენერაცია, თუნდაც მაგალითად ხვა. აქედან გამომდინარე ეს არის ასე ვთქვათ რთული ამ ეტაპისთვის. ეს ერთი პრობლემა არის და მეორე ყველას რაც აწუხებს, ანუ არ ვიცით რა ტარიფი იქნება შესასყიდი ბაზარზე მიმწოდებლების მიერ. შესაბამისად, ანუ აქედან გამომდინარე ინვესტორები ამ ეტაპისთვის
არ ინტერესდებიან და ვერ ინტერესდებიან. Карда დასახელებული საკითხებისა ინვესტორებისთვის, ვისაც ჩვენ ვესაუბრეთ, არც ეს ხელშეწყობის მექანიზმია სრულად მისაღები, რაც ენერგეტიკულ ბირჟაზეა მოცემული, რომლის თანახმად სახელმწიფო 1 კვტ/სთ ელექტროენერგიის ღირებულებას 5.5 ცენტამდე შეავსებს, მხოლოდ მაქსიმუმ 1.5 ცენტს დაამატებს, რაც უნდა დაბალი იყოს ამა თუ იმ პერიოდში დენის ფასი. მოუსმინოთ განახლებადი ენერგიის ასოციაციის წარმომადგენელს. ჩვენ აქტიურად მუშაობთ ჩვენ სხვადასხვა სამინისტროებთან იმაზე, რომ ეს ესე ვთქვათ, დახვეწა მოხდეს ამ ხელშეწყობის ინსტრუმენტის, იმიტომ რომ მოიხსენებათ რეალურად ვერ მოხერხდება, გამორიცხული ფაქტიურად ის, რომ აი ამ ხელშეწყობის ინსტრუმენტით თქვათ ან კერძო ინვესტორმა ასე ვთქვათ ჯანსაღი ინვესტიცია განახორციელოს, ან ასე ვთქვათ საბანკო სექტორმა აიღოს თავის თავზე რისკები და ესე ვთქვათ განახორციელოს თანადაფინანსება ამ პროექტების. აქედან გამომდინარე არც არის ეგ პრაქტიკა, სულ მცირე 6 მემორანდუმია ჯერ ხა ამ პრინციპით მოწერილი, მაგრამ არც ერთჯერ არ დაფინანსება არ მოუპოვებია. ენერგეტიკული ბირჟის გადავადების მიზეზებზე ჩვენ ამ პლატფორმის ხელმძღვანელსაც ჩავწერთ, ირინა მილოროვას. განმარტებას უკვე საქმის კურსის მომდევნო გამოშვებებს შემოგთავაზებთ. ბექა, მადლობა. დავით ჯალაღონიას განაგზობთ გადაცემას. 2021 წლის ოქტომბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 6.9% შეადგინა, ხოლო 2021 წლის პირველი 10 თვის საშუალო მაჩვენებელი 10.5%-ია. ზრდა შეინიშნებოდა შემდეგ დარგებში: დამუშავებელი მრეწველობა, ტრანსპორტი და დასაწყობება, ხელოვნება, გართობა და დასვენება, ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და კონდენსირებული ჰაერის მიწოდება, საფინანსო და სადაზღვო საქმიანობა, სასტუმროები და რესტორნები და ასევე ვაჭრობა. კლების ტენდენცია დაფიქსირდა მშენებლობის დარგში. ნათქვამია, საქსტატის ანგარიში ოქტომბერში საქართველოში დღგ-ის გადამხდელი საწარმოების ბრუნვა 9.7 მილიარდ დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 25.6 მეტი მეტია. იმ მრეწველობის სექტორში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო მეტალურგიულ მრეწველობასთან, თუმცა ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ასევე მინერალური სასუქების და ტანსაცმლის წარმოების მოცულობის გაფართოებამ. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში ზრდის ტენდენცია ძირითადად დაკავშირებული იყო საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან. გარდა ამისა, საგარეო ვაჭრობის მაჩვენებლების ზრდის პარალელურად გაზრდილია ტვირთის სატრანსპორტო დამუშავებისა და დასაწყობების მაჩვენებელიც. ხელოვნების, გართობის და დასვენების სექტორებში ზრდის გამოწვევა ძირითადად მიზეზად გვევლინება აზარტულ თამაშებთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის ზრდა, თუმცა ერთ-ერთი მიზეზია ასევე დასვენების, გართობის და კულტურული ღონისძიებების ორგანიზებით დაგებული კომპანიების შემოსავლების მატებაც. ენერგეტიკის სექტორში ზრდის მიზეზად სახელდება ჰიდროელექტროსადგურების მიერ ელექტროენერგიის წარმოების მოცულობის გაფართოება. საფინანსო საქმიანობის სექტორს, რაც შეეხება ზრდის გამოწვევის მიზეზად, კვლავ სახელდება კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების და დაკავშირებული ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის გაცემულ გრძელვადიან სესხებთან. მნიშვნელოვანია, რომ 10 თვის ეკონომიკური ზრდა კვლავინდებურად ორნიშნაა და 10.5% შეადგენს. ჩვენ ველოდებით, რომ წლის ბოლომდე ასევე ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვექნება, რაც საქართველოს ავტომატურად გაიყვანს ევროპული ლიდერების რანგში. ასე აფასებს ეკონომიკის და მსგავსი განვითარების მინისტრი ნათია თურნოვა საქართველოს ეკონომიკური ზრდის შეფასების მაჩვენებელს 2021 წლის ოქტომბრში და 10 თვის განმავლობაში. თურნოვამ ხაზი გაუსვა, რომ ეკონომიკური ზრდა საქართველოს ეკონომიკის სექტორების უმრავლესობაში დაფიქსირდა. მისი თქმით, განსაკუთრებულად მაღალი ზრდის ტემპით ხასიათდება გადამამუშავებელი მრეწველობა, აგრეთვე ლოჯისტიკა და სტუმართმასპინძლობის ინდუსტრია, რომლის აღდგენის ტემპიც საკმაოდ მაღალია. ათია თურნავას განცხადებით, ეკონომიკურ ზრდაში ასევე ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ქართულმა ექსპორტმა, რომელიც მოსაოდნელზე მაღალი ტემპით იზრდება. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:35-ზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით.